მოგესალმებით ვეიპერებო, ისევ მაიკია თქვენთან, რა თქმა უნდა მოგესალმებით. ახალ ვეიპ მიმოხილვაში არ მეგონა თუ ამას კიდე ვიტყოდიოდეს მე, მაგრამ თითქმის ორი თვეა ვიდეო არ დამედია და ჩემბრალი არ არის. წინა მთავარ არხზე ვისაუბრე ამაზე ძალიან ბევრი და ვინც არ იცით თუ რა მოხდა ამანათებზე შეგიძლიათ გადახვიდეთ და უბრალოდ ვიდეო ნახოთ. ხოლო ვინც იცით უკვე თქვენთვის ყველაფერი გასაგებია, თუ რატო დაიგვიანა და დიდი იმედი მაქვს რომ აპატიებთ რა. მადლობა. დღესაც უკვე ყველა იმედი გადაწურული მქონდა, რომ წლის ბოლო ვიდეოს დავდებდი და მოგილოცავდით და ვაპირებდი, რომ უბრალოდ გილოცავთ ახალ წელს ვიდეო დამედო, რაც ამარხისთვის იქნებოდა ძალიან სისულელე, მაგრამ მოხდა რაღაც სასწაული და გამომატანეს დღეს შაბათს დიდი ბოქსი, რომლის მიმოხილვასაც ეხლა დავიწყებთ, რა თქმა უნდა, და თან მოგილოცავთ ახალ წელს და თან ეს იქნება ამ წლის ბოლო ვიდეო. დღეს სტუდიაში გვაქვს Wotofo's Nextpod Package. ანუ დიდი ყუთია. რეალურად. აი დიდი ყუთი Wotofo-სგან, რომელიც შეიცავს თვითონ Nextpod-ს, რა თქმა უნდა, და კიდევ რაღაცებს. დავედით მიმოვიხილოთ და ნახოთ რა როგორ. Pod-based disposable გვაქვს Wotofo-სგან, აგერ Nextpod package, რომელიც სიმართლე რომ გითხრათ, აი ამ შემადგენლობით, ამ ყუთით ცალკე იყიდება თუ არა, მართლა არ ვიცი. თვითონ Nextpod-ი რომ ცალკე იყიდება, აი ყველამ ვიცით და ძალიან ძალიან მოთხოვნადი და მაგარი პოდია. რა თქმა უნდა, კარტრიჯებიც ეს Pod-based disposable-ის უკვე გაფილტრიანი სითხეების ცალკე იყიდება, თუმცა როგორც მე ვიცი, ეს ბოქსი რაც აქტევს, შეიქმნა ვიდეო მიმოხილველებისთვის და მხოლოდ მათ უგზავნიდნენ და უგზავნიან ამას. გავხსნათ ყუთი, ჩავიხედოთ რა ხდება შიგნით. ყუთში მოკლედ არის განთავსებული აი სითხეები, აი არ ვიცი ეკრანზე შევეცდებ მაინც დაგანახოთ. ძალიან დიდია ეს ყუთი რეალურად ჩემი კამერის რაკურსისთვის, რა ცოტა რთულია რომ დაგანახოთ. აქ ყველაფერი აწერია რაც არის რეალურად user friendly, cost effective, high quality და აქ უკვე აწერია ანუ რას შეიცავს თვითონ ეს პოდი თვითონ არომატების გარდა, ანუ sweetness სიტკბო აქვს 3-დან 2 ბარზე. სიციბე აქვს 3-დან 2 ბარზე და არომატი აქვს 3-დან 3 ბარზე. ვისურვებდი რომ სიციბე ქონოდა 3-დან 1 ბარზე, ან საერთოდ არ ქონოდა. ცა ყველა ესეთი დისპოზებლი და ნუ ესეთი ტიპი არის ცივი, ამიტომ ვერ გავექცევი. აქ გვაქვს სითხეების ჩამონათვალი, ყველანაირი სითხე, რაც აქ არის, ოღონდ არა მიყოლებით როგორც ჩანს. ეხლა შევამჩნიე რომ აქ რო 1 ბარია, აქაც არის 1 ბარი და აქ გვაქვს sweetness-ი 3, iciness-ი 2 და aroma 3. აი აქ რაც არის, აქვს აი ეს სტატები, ამ სითხეებს აქვს აი ეს სტატები. და გვაქვს ასევე ორი classic flavor-ი, რომელიც არის კარამელი და თამბაქო და მენთოლი. მენთოლი, რომელსაც მე დარწმუნებული ვარ, რომ არ გავეკარები, თუმცა დანარჩენი აქედან ყველაფერი უგემრიელეს იქნება, მაგაში ეჭვი არ მეპარება. Monster Ice-ი მაინტერესებს ძალიან, mango-ც მაინტერესებს. სასწაული უგემრიელესი არომატები წერია მოკლედ. რაც შეეხება ყუთს, აი თვითონ აი ესენი, აი ნებისმიერი რომ ამოიღოთ, რეალურად ეს არის ამაში მოთავსებულია ფილტრი და სითხე, ანუ დისპოზებლია რეალურად, აი ქვემოთ ხედავთ აქვს ესეთი კონექტორის პინი, რაც იდეაში ახდენს აპარატზე კონტაქტს და ჩასხმულია ამაში სითხე. მოცულობა რა აქვს, აღარ მახსოვს, სითხის 8 მილილიტრი. თვითონ აპარატებს რაც შეეხება, მოყვება ორი აპარატი, ორი აბსოლუტურად ერთნაირი, ძალიან მსუბუქია ორივე. ნუ ჯერ ეს არ ადგას გასაგებია, მაგრამ მაინც. ქვემოდან გვაქვს ესეთი საჰაეროს მაკონტროლებელი ორივეზე. აი აქ აქვს საჰაეროს კონტროლი, რა თქმა უნდა. USB Type-C ასევე ქვემოდან და ზემოდან გვაქვს ერთადერთი აი ესეთი დიდი მრგვალი გიგანტური ხვრელი, სადაც ჩავა ჩვენი არომატები ყველა, რა თქმა უნდა. ყუთში გვაქვს აი ესეთი ყუთი, თეთრი ყუთი, სადაც მოთავსებულია რეზინები. აი მაშინ დევს, მოდი გავხსნი მაინც. ესეთი რეზინები, ანუ ამეების სახურავი რო სხვასაც გაასინჯოთ, ან უბრალოდ ხო რა, ერთმანეთზე წამოცმული კიდე ერთი შეკრა შეგნით დევს, რაც ძალიან კარგი თაჭია, ნამდვილად. ესეთი რაღაც ჯერ არ მოყოლია, ნუ Wotofo-ს აპარატს. იმიტომ რომ საუბრობდო დამდენი სითხეც არ მოყოლია. ალბათ. აი აქ აწერია აი ამეებზე, თუ რა არის სითხე, რისი სითხეა. აქ როგორი წყობითაც არის, მე რჩივნა რომ აქ წყობით ყოფილიყო, თუმცა ეხა ძალიან პერფექციონისტობაში გადავედი მე და არა უშავს. ზემოდან რო აწერია, ეგეც საკმარისია ჩემთვის ამ ეტაპზე და ყველაზე მეტად რისი გასინჯვებიც მინდა არის იდეაში აი mango yogurt ice, სად არის mango yogurt ice. საჰაერო უკვე სტოკზე, ანუ ყუთიდან როგორც კი ამოიღებთ აპარატს, ორივე საჰაერო აქვს ღია და უბრალოდ უნდა აი მოვათავსოთ ესე აი აქ. რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხსნათ ჯერ აი აქ რაც არის, აი ესე. ვიტ, აი ესე ვათავსებ ჩიგნით. მოხსნით თავს და ready to go-ა რა. ერთი, ამ მეორეზეც ანალოგიურად, აი ესე.
მოხსნით ქვედა მხარეს და ready to go. რა თქმა უნდა, უნდა გადავიდეთ მიმოხილვის კამერაზე, გავსინჯოთ, ეჭვიც არ მეპარება, რომ უგემრიელეს იქნება, მაგრამ მაინც გოუკეთოთ შეფასება ამ ყველაფერს ჩვენებურად. დავხუროთ ეს გიგანტური ყუთი. ესე. Და წავედით Wotofo-ს Nextpod-ებთან ერთად და Nextpod-თან ერთად ორივე Wotofo-ს Nextpod-ი და ორივე შემელია, აი ესე გავაკეთო, რომ სითხე დავინახოთ, რა და რა გვაქვს შიგნით. ამაში გვაქვს, როგორც ხედავთ, Monster Ice, ხოლო მეორეში გვაქვს Mango Yogurt Ice. Ice არის სიტყვა, რომელსაც Vapes-ში მე ვერ ვიტან, რომ იქ Ice წერია, თუმცა არის სიტუაციები, სადაც სამწუხაროდ ვერაფერს ვერ შევცვლი, იმიტომ რომ ფოკუსსაც არ უკეთებს. აი ესე disposable ტიპებში ყოველთვის არის Ice. რას ვიზავ? პირველი ალბათ გავსინჯავ Monster Ice. ხო, ამოდის ჩვეულებრივად. კაი, წავედით Wotofo-ს Nextpod-ის ვეფილტრები, რომლებიც უკვე პრეფილია სითხით, ანუ წინას არის ხია სითხე. ამის ნიკოტინი არის დაეწეროს 20, აი აქ 20, ანუ 20 არის ოლტ ნიკოტინი, იგივე 2 რო აწერი იყო დისპოზეიბლებს. ეგ ზარ ღია წესით. ხო, ანუ ქვედა საჰაერო, ესე არის დაკეტილი. და სტოკზე მოდის ღია. ყოველ შემთხვევაში ამ ყუთში იყო ღია და თუ დააპირებთ მარტო აი ამ პაკეს შეძენას, რომელიც არის Nextpod-ი, მაინც შეამოწმეთ, არ ვიცი, ღია იქნებოდ დაკეტ. უბრალოდ ინდიკატორი აქვს რამე, მოიცა აქ შევხედო. აქ აქვს ერთი თეთრი, ნუ კი ვიცოდი ინდიკატორი იყო, მაგრამ მაინტერესებდა როგორ ინთებოდა. აი, ხარ ის თეთრი ინდიკატორი. რა შეიძლება სითხეს? და გემოს. სახეზე არაფერი არ შემეტყო და მაგას ეხლავე ავხსნი რატომაც. არ ვარ მე disposable-ების დიდი მომხმარებელი, ძალიან იშვიათად მოვიხმარ და თავიდან მეგონა რომ აი რატომღაც ძალიან სუსტი იყო. და ეხა რომ სიცივე წამოვიდა, ხვდები რა გემრიელიც არის. მაგრამ სიცივე მაინც არ მომწონს. ვერ გავექცევი ამ ფაქტს, არ მომწონს სიცივე. ნუ დიდად. ორთქლი ბევრი ნამდვილად არა აქვს. რადგან არის disposable-ის ბაზა, როა მოიღო ესე რა. გამოდის რომ აი ეს მართლა დისპოზეიბლია, ანუ ამას რომ მოიხმარ, ვსიო გადააგდებ რა. ნუ ქართველებმა შეიძლება ვნახოთ მეთოდი ამის გატეხვის და გავსების, მაგრამ ძირითადად აგდებენ. ძალიან გემრიელია, მართლა ძალიან გემრიელია, ოღონდ რისი გემოაქვს ვერ ხვდები რა. Monster Energy თითქმის ყველა გასინჯული მაქვს. სამწუხაროდ აქ მარტო რამოდენიმე ვერსია შემოდის, მაგრამ რომელი Monster-ია მაინც ვერ ხვდები. ძალიან გემრიელია, ნაფაზის დარტყმა თავის ადგილას აქვს და ცივია, რა თქმა უნდა ცივია. გავსინჯოთ, რა თქმა უნდა, ორი აპარატია ძმა. Mango Yogurt Ice გავსინჯოთ, რაც მაინტერესებდა იდეაში, Mango-ს სითხეები ძალიან მომწონს. იგივენაირი აპარატი, აბსოლუტურად იდენტურები. ესეც, რა თქმა უნდა, 20 ნიკოტინი, 20 სოლტ ნიკოტინი, ცივი. Mango Yogurt Ice. ამათ მთლიანად ყოველას დღეს მე ვერ გავსინჯავ, აი რეცეპტორი გამინადგურდება. გპირდებით. რა მონსტერი. რის მონსტერი. Mango არის სიყვარული რა. ვიწამე. ვინმე ეს არხი თუ მოგწონთ და Mango არ მოგწონთ, unsubscribe-ი გაუკეთეთ მართლა ოღონდ. Mango არის ჩემი ფავორიტი. რაც შეიძლება როგორც გითხარით, უკვე ყელზე დამეწყო. იმდენად ცივია რომ შეიძლება ყელი ამტკივდეს მართლა. რაც შეეხება ყუთში მყოფ დანარჩენ აი ამ სითხეებს, ადრე თუ გვიან ამას ყველას გავსინჯავ. მაგრამ 30 ვიდეოს ჩაწერას ნახდა და რვაპირებ აპარატზე, რომელიც უკვე მიმოვიხილე და იდეალური პოდია, უკვე გამოვარო სითხეებს მიმოვიხილავ. ამიტომ ამ ვიდეოს აღწერაში თუ დააპირებ თუ აი ესეთი პოდის შეძენას და დაფიქრდებით ანუ რომელი ესენი ვიყიდო, ერთი არის აუცილებლად რომ უნდა იყიდოთ Mango Yogurt Ice. დანარჩენს ყველას გავსინჯავ და ამ ვიდეოს კომენტარებშივე დრო და დრო ჩამოვწერ ჩემ ფავორიტ სიტყვებს აუცილებლად და გეცოდინება შესაბამისად. რაც შეეხება მიმოხილვას და კონკრეტულს რამდენს დაუწერდი, თვითონ ეს პოდი ძალიან კარგია, ეს ფორმატს ძალიან მომწონს, დიზაინი ძალიან მინიმალისტურად და ესეთი მარტივი ტიპოგრაფიით რო შემოიფარგლება გიждები, საჰაერო რო აქვს ძალიან მაგარი პლუსია, ძალიან დიდი როა და როვერც აცილებ და მარტივი სახმარი როა კარგია, თუმცა როგორც ჩემი აზრით შევა ხოლმე იმაზე რომ დიდა და არ გვიждები დისპოზეიბლებზე და აი ესეთ მზა ფილტრებზე, ანუ მზა კარტრიჯებზე, რომელსაც რეალურად მე ხსნი და აგდებ, აქედან გამომდინარე მაგაში წავალ მინუს ქულაზე რა. დანარჩენი აი Wotofo-ს სითხეები და პროდაქშენი რომ იდეალურია, მაგაში ეჭვი არ მეპარებოდა არასდროს რა.
Wotofo is number 1 man with the production line and juices. Creativity ძალიან კაი ბოქსია, დამაგნიტებული ბოქსია, ეს არ არის რაღაც ტიპიური ლარიანი ბოქსი. ზოგი ბრენდი როტენის ხომ მე თავის აპარატებს, თუმცა მესმის ბიუჯეტური აპარატებია. ყველაფრიდან გამომდინარე, 8 ქულას უწერ თვითონ ამ პოც და სითხეები, არ ვიცი, აი ცალკე რობოტლებში იყიდავდეს 10 ქულას ჩაურებულად დავწერდი, ჯამში ხა უგემრიელესია მართლა და ყველაფრთლიან, ანუ რეალურად გამოდის რომ Wotofo's next pots მე უწერ 8 ქულას. ძალიან კარგი პოტია, ძალიან მსუბუქია, აი ძალიან მსუბუქია. აი ამაზე მსუბუქიც კი არის, ან შეიძლება ერთი წონაა, ანუ ფორმა შეხედეთ. დიდი მადლობა Wotofo's ამ პროდუქტის გამოგზავნისთვის. დიდი მადლობა ასევე ორი თვე რო დააგვიანდა, სამი თვე თითქმის და 31-ში რო წერ ამ ვიდეოს, ეს ვიდეო უნდა დამედო ოქტომბრის შუა რიცხვებში, თუმცა რას ვიზავთ. რაც შეეხება თქვენ, ჩემ მაყურებლებს, ძალიან დიდი მადლობა ვიდეოს ყურებისთვის. ყველას გილოცავთ შობა ახალ წელს, დამდეგს უკვე. 31 აი ხა რო წერ არის, 2 საათიც არ არის შუა დღის და წერ ამ ვიდეოს წლის ბოლო ვიდეოს ამარხზე და ყველას გილოცავთ, საუკეთესო წელს გისურვებთ, კაი წელი ყოფილიყოს, ცუდი აღარ ყოფილიყოს და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყოს თქვენკენ და ჩემკენაც, რა თქმა უნდა. ფულს გისურვებთ, ჯანმრთელობას, სიყვარულს და კამფეტებს და რაღაც ეგეთებს. ამით კი სულ ეს იყო მორიგი წელი Robox Vapes-ის, იმას თუ არ ჩავთვლით რომ ორი თვე ვაფშე არაფერი არ ხდებოდა, იმიტომ რომ ეგ ძირითადად ეგრეა, რომც არ დაეგვიანებინა რეალურად, აი მარტო ეს ვიდეო დაიდებოდა ოქტომბერში, ამის და ვсё. Smoky კიდე რამოდენიმე ბრენდი ამ პერიოდში არაფერს არ უშვებს, ანუ წინა წელსაც ესე იყო და იმის წინა წელსაც ესე იყო. ასე რომ ოკეია. დიდი მადლობა ვიდეოს ყურებისთვის, ცოტა დიდი ვიდეო გამოვიდა, იმიტომ რომ რაღაცაები მიმოვიხილეთ, ვისაუბრეთ და ასე შემდეგ. მადლობა ყურებისთვის, კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგს. თქვენთან ერთად იყო არის და იქნება მაიკი და შევხვდებით მომავალ წელს. არ ვიცი როდის, იმიტომ რომ როცა იქნება, ამანათი. ერთი იდეაში უკვე ნელა უნდა წამოვიდეს და წესით იანურისკენ უკვე იანვრის დასაწყისში შუა რიცხვებში რაღაც ძალიან საინტერესო ვიდეო იქნება კიდე. წავედი, აბა გართობას გისურვებთ 31-ში ყველას. პირველშიც, adios my friends.